დიდება გმირებს! დიდება უკრაინას! დიდება გმირებს! გამარჯვება საქართველოს! გამარჯვება! გამარჯვება უკრაინას! გამარჯვება! დიდება თავისუფლებას! თავისუფლებას დიდება! დიდება თავისუფლებას! თავისუფლებას დიდება! ყველგან კორუფცია! არსად სამართალი! ყველგან მილიცია! არსად სამართალი! არ იქნება სამართალი! არ იქნება მშვიდობა! არ გვექნება სამართალი! არ გვექნება მშვიდობა! უსამართლო სასამართლო! ხალხის ძალით გეშინოდეს! უსამართლო სასამართლო! ხალხის ძალით გეშინოდეს! გეშინოდეს ხალხის ძალით! მოქრის ხალხის ქარიშხალი! გეშინოდეს ხალხის ძალით! მოქრის ხალხის ქარიშხალი! ხალხი ითხოვს სიმართლეს! სიმართლეს! ხალხი ითხოვს სიმართლეს! სიმართლეს! ხალხი იმსახურებს სამართალს! სამართალს! ხალხი იმსახურებს სამართალს! სამართალს! გააშუქეთ სიმართლე! სიმართლე! გააშუქეთ სიმართლე! სიმართლე! ბოიკოტი ვისოლს! ბოიკოტი ვისოლს! ბოიკოტი ვისოლს! ბოიკოტი ვისოლს! გააშუქეთ სიმართლე! სიმართლე! გააშუქეთ სიმართლე! სიმართლე! თავისუფლება მედიას! პირველი არხი ჩვენია! თავისუფლება მედიას! პირველი არხი ჩვენია! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო ეკუთვნის ხალხს! წიაღისეული ეკუთვნის ხალხს! წიაღისეული ეკუთვნის ხალხს! მდინარეები ეკუთვნის ხალხს! მდინარეები ეკუთვნის ხალხს! ტყეები ეკუთვნის ხალხს! ტყეები ეკუთვნის ხალხს! კანიონები ეკუთვნის ხალხს! კანიონები ეკუთვნის ხალხს! მდინარეები ეკუთვნის ხალხს! მდინარეები ეკუთვნის ხალხს! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო ეკუთვნის ხალხს! თელავს! სოლიდარობა! სოლიდარობა ტყიბულს! სოლიდარობა! სოლიდარობა სუღურს! სოლიდარობა! სოლიდარობა ნატანებს! სოლიდარობა! სოლიდარობა რიონის ხეობას! სოლიდარობა! სოლიდარობა ჭიათურას! სოლიდარობა! საქართველო ეკუთვნის მშრომელებს! საქართველო ეკუთვნის მშრომელებს! სოლიდარობა! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო გვეკუთვნის ჩვენ! საქართველო გვეკუთვნის ჩვენ! ტყეები გვეკუთვნის ჩვენ! ტყეები გვეკუთვნის ჩვენ! წიაღისეული გვეკუთვნის ჩვენ! წიაღისეული გვეკუთვნის ჩვენ! მდინარეები გვეკუთვნის ჩვენ! მდინარეები გვეკუთვნის ჩვენ! კანიონები გვეკუთვნის ჩვენ! კანიონები გვეკუთვნის ჩვენ! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო გვეკუთვნის ჩვენ! საქართველო გვეკუთვნის ჩვენ! სოლიდარობა ბაღბანს! სოლიდარობა! ცეცხლი დუმილს! ცეცხლი დუმილს! ცეცხლი ტყუილს! ცეცხლი ტყუილს! ცეცხლი დუმილს! ცეცხლი დუმილს! ცეცხლი ტყუილს! ცეცხლი ტყუილს! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! სოლიდარობა ბომბას! სოლიდარობა! სოლიდარობა ნატანებს! სოლიდარობა! სოლიდარობა შუქრუტს! სოლიდარობა! სოლიდარობა რიონის ხეობას! სოლიდარობა ჭიათურას! სოლიდარობა! სოლიდარობა მშრომელებს! სოლიდარობა! თესლი ოლიგარქიას! სოლიდარობა ბომბას! სოლიდარობა! სოლიდარობა ნაკადებს! სოლიდარობა! სოლიდარობა შუქრუთს! სოლიდარობა! სოლიდარობა ზოდს! სოლიდარობა! სოლიდარობა ტყიბულს! სოლიდარობა! სოლიდარობა სულორს! სოლიდარობა! სოლიდარობა რიონის ხეობას! სოლიდარობა ჭიათურას! სოლიდარობა! სოლიდარობა მშრომელებს! სოლიდარობა! გამარჯვება! დიდება საქართველოს! გმირებ! დიდება საქართველოს! დიდება გმირებს! დიდება უკრაინას! გმირებს! სლავა უკრაინი! სლავა უკრაინი! სლავა! გამარჯვება საქართველოს! გამარჯვება უკრაინას! გამარჯვება! დიდება თავისუფლებას! დიდება! დიდება თავისუფლებას! თავისუფლებას დიდება! საკუთარი ხალხის მტერი! არ დარჩება დაუსჯელი! საკუთარი ერის მტერი! არ დარჩება დაუსჯელი! საკუთარი ერის მტერი! არ დარჩება დაუსჯელი! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! დიდება დამოუკიდებელ საქართველოს! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! დიდება დამოუკიდებელ საქართველოს! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! გამარჯვება ჩვენშია! ძალა სტუდენტებშია! გამარჯვება ჩვენშია! ძალა სტუდენტებშია! სოლიდარობა სტუდენტებს! სოლიდარობა! თავისუფლება სტუდენტებს! თავისუფლება! გამარჯვება ჩვენშია! ძალა სტუდენტებშია! გამარჯვება ჩვენშია! ძალა სტუდენტებშია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! დიდება დამოუკიდებელ საქართველოს! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! დიდება დამოუკიდებელ საქართველოს! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! გამარჯვება ხალხშია! ძალა ერთობაშია! გამარჯვება ხალხშია! ძალა ერთობაშია! გამარჯვება ჩვენშია! ძალა სტუდენტებშია! გამარჯვება ჩვენშია! ძალა სტუდენტებშია! სოლიდარობა სტუდენტებს! სოლიდარობა! თავისუფლება სტუდენტებს! თავისუფლება! თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს! თავისუფლება! თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს! თავისუფლება! ყველგან კორუფცია! არ სად სამართალი! ყველგან კორუფცია! არ სად სამართალი! არ იქნება სამართალი! არ იქნება მშვიდობა! არ იქნება სამართალი! არ იქნება მშვიდობა! არ გვექნება სამართალი! არ გვექნება მშვიდობა! უსამართლო სასამართლო! ხალხის ძალის გეშინოდეს! უსამართლო სასამართლო! ხალხის ძალის გეშინოდეს! გეშინოდეთ ხალხის ძალის! მოქრის ხალხის ქარიშხალი! გეშინოდეთ ხალხის ძალის! მოქრის ხალხის ქარიშხალი! ხალხი ითხოვს სამართალს! სამართალს! ხალხი ითხოვს სიმართლეს! სიმართლეს! ხალხი იმსახურებს სიმართლეს! სიმართლეს! საქართველოში ყოველი მეექვსე ბავშვი შიმშილობს. ცეცხლი ოლიგარქიას! საქართველოში ყოველი მეექვსე ბავშვი შიმშილობს! ცეცხლი ოლიგარქიას! საქართველოში ყოველი მეექვსე ბავშვი შიმშილობს. ცეცხლი ოლიგარქიას! გააშუქეთ სიმართლე! სიმართლე! გააშუქეთ სიმართლე! სიმართლე! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! ხალხის ბედს! ხალხი წყვეტს! ხალხის ბედს! ხალხი წყვეტს! ხალხის ბედს! ხალხი წყვეტს! სოლიდარობა რეჟიმის წყვეტს! სოლიდარობა! სოლიდარობა სტუდენტებს! სოლიდარობა! სოლიდარობა მშრომელებს! სოლიდარობა! სოლიდარობა მშრომელებს! სოლიდარობა! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო ეკუთვნის ხალხს! საქართველო გვეკუთვნის ჩვენ! საქართველო გვეკუთვნის ჩვენ! კანიონები გვეკუთვნის ჩვენ! კანიონები გვეკუთვნის ჩვენ! მდინარეები გვეკუთვნის ჩვენ! მდინარეები გვეკუთვნის ჩვენ! წიაღისეული გვეკუთვნის ჩვენ! წიაღისეული გვეკუთვნის ჩვენ! სოლიდარობა ბალდას! სოლიდარობა! სოლიდარობა სულ ორს! სოლიდარობა! სოლიდარობა რიონის ხეობას! სოლიდარობა! სოლიდარობა ტყიბულს! სოლიდარობა! სოლიდარობა ნატანებს! სოლიდარობა! სოლიდარობა ჭიათურას! სოლიდარობა! ხალხის ბედს! ხალხი წყვეტს! ხალხის ბედს! ხალხი წყვეტს! ხალხის ბედს! ხალხი წყვეტს! შრომელი ხალხის ბრძოლა გრძელდება! სოლიდარობა არ გაჩერდება! შრომელი ხალხის ბრძოლა გრძელდება! სოლიდარობა არ გაჩერდება! დიდება თავისუფლებას! თავისუფლებას დიდება! დიდება თავისუფლებას! თავისუფლებას დიდება! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! დიდება საქართველოს! დიდება გმირებს! დიდება საქართველოს! დიდება გმირებს! დიდება უკრაინას! დიდება გმირებს! სლავა უკრაინი! სლავა! გამარჯვება საქართველოს! გამარჯვება! გამარჯვება უკრაინას! გამარჯვება! დიდება თავისუფლებას! თავისუფლებას დიდება! დიდება თავისუფლებას! თავისუფლებას დიდება! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! ცეცხლი ოლიგარქიას! მადლობა. გრძელებს, პოლიტპატიმრები კვლავ ციხეში რჩებიან, რეჟიმი კვლავ არ ჩამოშლილა, ამიტომ ჩვენი ბრძოლა გრძელდება და უწყვეტი პროტესტიც უნდა გავაგრძელოთ. მოკლედ ვიტყვი სამ რაღაცას, დღეს არის 1 იუნისი, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და როგორ ხვდება ამ დღეს საქართველო, ერთ-ერთი შეძახილი, რასაც ჩვენ ვიძახით, ეს არის ის, რომ ყოველი მეექვსე ბავშვი საქართველოში შიმშილობს. და ეს არის რეალობა, ეს არ არის ტყუილი, ეს არ არის მოგონილი, ეს არის ნამდვილი ფაქტები, ეს არის მათ შორის თავიანთივე რეჟიმისვე სტატისტიკა. ყოველი მესამე ბავშვი სოციალურ შემწეობას იღებს საქართველოში. ბავშვების აკადემიური მოსწრება არის. ძალიან მძიმე და ჩამორჩება ყველანაირ, ასე ვთქვათ, მაჩვენებელს, რაც კი შეიძლება რომ იყოს, ხო? გარდა ამისა, სამ წლამდე ასაკის ბავშვებისთვის არ არსებობს არანაირი მხარდამჭერი სერვისი საქართველოში და ოჯახებს პრაქტიკულად დამოუკიდებლად მარტო უწევთ აი ამ ტვირთის საკუთარ თავზე აღება. არანაირი პერსპექტივა ფაქტობრივად საქართველოში ბავშვებს არ გააჩნიათ და ალბათ ამიტომაც არის, რომ 1 მილიონი ადამიანი 2012 წლის შემდეგ ემიგრაციაში წავიდა. აი ესეთი მაჩვენებლებით ვხდებით ჩვენ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს და მათ შორის ამიტომაც არის და ალბათ უპირველესი ამიტომაც არის, რომ გვინდა რომ ამ ქვეყანაში ბავშვებისთვის რეალურად არსებითად შეიცვალოს რეალობა, ხო, შეიცვალოს სიტუაცია და ხელმისაწვდომი იყოს მაგალითად ხარისხიანი განათლება, ხარისხიანი ჯანდაცვა. ბედნიერად შეძლონ ამ ქვეყანაში ცხოვრება, რაც ქართული ოცნების პირობებში აბსოლუტურად შეუძლებელი არის. მარიამ ლაშქს თავისი შვილებისთვის უნდა კარგი, ესეც არ ვიცით რეალურად კარგი უნდა თუ არა, მაგრამ უნდა რომ სხვა ადამიანები ციხეში გამოამწყვდიოს, ახალგაზრდები ციხეში გამოამწყვდიოს და თვალს არ დაახამხამებს ამისთვის. უნდა რომ სხვისი შვილების მშობლები ციხეში იყვნენ გამომწყვდეული და ეს აბსოლუტურად არ აინტერესებს. ასეთ რეალობას ჩვენ არ შევეგუებით. არ შეეგუებიან მათ შორის სტუდენტები და ილია უნის სტუდენტურმა მოძრაობამ ხვალ ერთდღიანი გაფიცვა გამოაცხადა, 12 საათიდან იწყებენ ამას და ბევრი არ ვიცი, მაგრამ რამდენიმე პროფესორ-მასწავლებლები რო უერთდება, ეს ნამდვილად ვიცი და იმედი მაქვს, რომ ისინი გარკვეულ ტალღას ააგორებენ. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ბოლო ინფორმაცია, რაც მინდა ვთქვა და რაც ასევე, რა ვიცი, ჩვენთვის შეიძლება გადამწყვეტიც იყოს, უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა რუსეთის ოთხ სამხედრო აეროდრომზე დრონებით იერიში მიიტანა და განადგურებული ან დაზიანებულია 41, ნუ 40-მდე, მაგრამ სხვადასხვა წყაროებით 41 ბომბდამშენი და ესეც სიმბოლური რიცხვი არის და იმედია რომ აი ეს წყალი ჩვენ მეგეწვევა, იმიტომ რომ უკრაინაზე გადის ჩვენი და ფაქტობრივად დემოკრატიის ბედი. დღეს გაუმარჯოს უკრაინას, გამარჯვება უკრაინას და მათთან ერთად ჩვენც გავიმარჯვებთ. დიდება უკრაინას! დიდება გმირებს! დიდება უკრაინას! დიდება გმირებს! დიდება უკრაინას! დიდება გმირებს! დიდი მადლობა და ჩვენი უწყვეტი პროტესტი გრძელდება.